მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია რაგბი ტივი, რომელიც წარმოგიდგენთ დიდი ათის მეხუთე ტურის მატჩს, სადაც ერთმანეთს უპირისპირდებიან ყაზბეგი სტეფანწმინდა და თბილისის აკადემია, როგორც ხედავთ აკადემიელები დაიწყებენ დღევანდელ მატჩს და აი ასეც თათარაშვილმა ძლიერი დაკიდებული ფეხით დაუტყა მოძურიშვილს, რომელმაც თავის ხრი უკანვე დაუბრუნა აკადემიელებს. ეს როგორც იცით, დღევანდელი ტურის ბოლო მატჩია, სადაც ფავორიტი რა თქმა უნდა ყაზბეგი იქნება, ხოლო აუტსაიდერი აკადემია შეეცდება გაიბრძოლოს და იქნებ ქულა მაინც წამოიღოს დღევანდელი თამაშიდან. აი ამ აუტის მერე მივყვეთ ნელ-ნელა გუნდების შემადგენლობებსაც გაგაცნობთ, ნახოთ როგორ მოაწვიან აკადემიელები. პირველ კაცზე აგდებული ბურთი ორი ხელით იგებენ, გამოდის ხაზზე კეკელია, კარგი არის კონტაქტის არეში. გამოუტანეს თათარაშვილს და თათარაშვილი ძლიერი დარტყმით ახერხებს იმას, რომ გამოდის თავისი ნახევრიდან. ასევე კარგად თამაშობს საბა ნიკოლაშვილი, რომლის დარტყმულის შემდეგ ცოტა ძლიერი მოუვიდა, რაც ნიშნავს იმას, რომ დარტყმის ადგილიდან იქნება აკადემიელების შერკინება. გავყვეთ ყაზბეგი სტეფანწმინდის ძირითად შემადგენლობას: პირველი გიორგი ძაბახიძე, ორი გელა მახარაშვილი, სამი ვატო მეუნარგია, ოთხი ვანო ბურდული, ხუთი გიგა კაციტაძე, ექვსი ვაჟა მაისურაძე, შვიდი ისმაილ მარსაგიშვილი, რვა იაგო გელაძე, ცხრა გიორგი წიკლაური, 10 დავით მოძღვრიშვილი, 11 ნიკა ბაგაშვილი, 12 გუგუა ხულელიძე გუნდის კაპიტანი, 13 ლევან ქუშაშვილი, 14 კობა სილაგაძე, 15 საბა ნიკოლაშვილი გუნდის მწვრთნელი, გახლავთ გოჩა ჩქარეული. ახლა კი გადავიდეთ აკადემიელების შემადგენლობაზე. პირველი შოთა ნაჭყებია: 2 ლუკა ბეჭვაია, 3 ერეკლე ონიკაშვილი, 4 საბა ბაღუშვილი, 5 თემო ლომსაძე, 6 სიმონ ჯაღმაიძე, 7 გიორგი კილაძე, 8 გუნდის თავი ლუკა კეკელია, 9 ზურა ყულჯანიშვილი, 10 ერეკლე თათარაშვილი, 11 ირაკლი ტაბატაძე, 12 გიორგი წვერავა, 13 გიორგი სვანიძე, 14 შალვა ჩქარეული, 15 საბა ხურცილავა გუნდის თავი მწვრთნელი ლევან დათუნაშვილი გახლავთ. ერთი საინტერესო დეტალი დღევანდელი მატჩის: მთავარი მსაჯი გახლავთ ეუჯენიო პროჩოპი, მას კიდეებიდან იოსებ ჯაფარიძე და მარიამ გუგუძე დაეხმარებიან. ეს მსაჯი პროჩოპი კი გახლავთ მოლდოველი, რომელიც გაცვლითი პროგრამით იმყოფება საქართველოში და მოსინჯავს ძალებს დიდი ათის გათამაშებაში. დღეს თქვენთან ერთად ვიქნებით მე, ირაკლი ბაღათურია, და ჩემი კოლეგა ნოდო ბროლაშვილი. გამარჯობა, მოგესალმებით. ახსენე უცხოელი არბიტრის შესახებ, რომელიც დღევანდელ შეხვედრას გაუძღვება და მისასალმებელია, როცა ასეთი შემთხვევები ფიქსირდება. რა თქმა უნდა, კარგია, რაც უფრო მეტი კომუნიკაცია გაქვს შენს მეზობლებთან თუ ისეთ ქვეყნებთან, რომელთაც აქვთ პოტენციალი რაგბის განვითარების, და მისასალმებელია, რომ საქართველოს ჩემპიონატიც ამას უწყობს ხელს. ყაზბეგელებმა მოიგეს და გაიტანეს ბურთი ხაზზე, კარგად შევიდა მაღალ სისწრაფეში ქუშაშვილი, მაგრამ შეძლეს მის გაჩერება, გრძელდება შეტევა, აქა აქვს სივრცეები და კი ბატონო მშვენივრად აითვისა საბა ნიკოლაშვილმა და გაიტანა მატჩის პირველი ლელო. დიდად არც გასჭირვებია ყაზბეგს პირველი ლელოს გატანა. მშვენივრად დაალელო ეს სტუმრებმა, მასპინძლებმა სტუმრები, და 5-0 ახლა კი გარდასახვას დაარტყავს სავარაუდოდ დავით მოძღვრიშვილი. დავით მოძღვრიშვილი კი, როგორც იცით, აკადემიის წევრი იყო, გამოცდილი აკადემიელია, უკვე წლების განმავლობაში სწორედ ამ გუნდის ღირსებას იცავდა, მაგრამ იმ პრობლემების შემდეგ, რაც აკადემიაში შეიქმნა, გუნდის 99%-მა ძირითადი მოთამაშეებისა დატოვა გუნდი, სხვადასხვა კლუბებში გადაბარგნენ და ახლა კი ძალიან შესუსტებული შემადგენლობით დარჩა აკადემია დიდაჩი. მოძღვრიშვილის დარტყმა საინტერესო იქნება. პირველი დარტყმა გაუცუდა მოძღვრიშვილს და 5-0 მეოთხე წუთის მერე ყაზბეგი სტეფანწმინდა წინ გადის. საინტერესოდ მიმდინარეობდა მეხუთე ტურის მატჩები, სადაც
დღესაც გაიმართა ამ თამაშამდე ერთი ძალიან დაძაბული მატჩი, სადაც ოჩებმა ბათუმს მხოლოდ და მხოლოდ ერთი ქულის სხვაობით სძლია 14-13 და იმ თამაში გადამწყვეტი და გამარჯვების მომტანი არეკნი ლაშა მალაღურაძემ გაიტანა. სწორედ ამ არეკნის წყალობით მოიგო ოჩებმა ძალიან მძიმე ბრძოლაში ბათუმის ბათუმთან. სხვა თამაშებზეც მოგახსენებთ, მაგრამ ჯერ მივყვეთ თამაშს. უკან იყო ის ვარდან და გრძელდება შეტევა. კარგი შანსი ჰქონდათ ყაზბეგს, ჰქონდათ სიურცე, უპირატესობაც ჰქონდათ მოთამაშეების. თითქმის 5-2-ზე უტევდნენ. აქ არის შანსი, რომ დაიკარგოს ბურთი, მაგრამ თავის მხრივ შეცდომას უშვებენ სტუმრებიც, წინ უვარდებათ, ბოლოს ჯარიმდებიან, სწრაფად გაათამაშეს. მასპინძლებმა აჩქარდა და ფეხი ვეღარ მიარტყა, ის წინ უვარდნათ ითვლება. კიდევ ერთი ჯარიმა საინტერესოა რაზე. რაზე და 10 მეტრი არ გავიდა აკადემია და სწორედ ამიტომ დააბრუნა ესე იგი ის უპირატესობა. უბრალოდ 10 მეტრით წინ იქნება იმ ჯის. აი 10 მეტრი კი. მოწრუშული გადავა ახლა აუჩი. ძლიერი დარტყმა. ჩვენივრად გაისარჯა მოწრუშული დაახლოებით 25 მეტრი, 26 მეტრი ლელოს ხაზამდე. ახარაშვილი ბურთით. ოიგეს ბურთი გაიტანის, მაინც მოახერხეს ხაში გატანა. მორკინალებმა დაარტყეს პირველი ფაზა. გრძელდება შეტევა მოძგრუშული. ზურგსკან კიდევ გადაცემა დააქნია და თავად წავიდა აქსიურცე ბაგაშვილს გაატანა ნიკოლაშვილს, რომელმაც ამოაგდო და მაინც ყაზბეგის მოთამაშეებს ჩაუვარდეთ ბურთი და გიორგი წიკლაური გაიტანს მატჩის მეორე ლელოსი. თითქმის ყველა სივრცეში ყაზბეგის მოთამაშეები არიან, საითაც ბურთი გადავარდება ყველა ბურთი ყაზბეგის მოთამაშეების ხელში ვარდება და შესაბამისად ანგარიშიც აისახება ეს. ჯერჯერობით ნორმალური ტემპით მიდის ყაზბეგი. საინტერესოა რამდენ ქულამდე მოახერხებენ ასვლას. ჯერჯერობით 100 ქულამდე წინა 4 ტურში ვერ ავიდნენ აკადემიის მოწინააღმდეგე გუნდები. ნახოთ ნავსი თუ გატყდება და სამწუხარო როცა ასეთ. კი, ძალიან სამწუხარო. ისე გიწევს საუბარი, მაგრამ ფაქტია. ძალიან სამწუხარია, სამწუხაროა, მაგრამ სხვა გამოსავალი არ არის, ეს არის რეალობა. რა ის წინაშეც აკადემიამ დაგვაყენა და ძალიან სამწუხაროა, რა თქმა უნდა. თათარაშვილი, რომელიც განაახლებს ახლა თამაშს, მაღალი დაკიდებული ბურთი დაიჭირეს ყაზბეგელებმა, მაგრამ მე მგონი წინვარდნა იყო, ასეც არის კი. დაკარგეს ბურთი და ახლა აკადემიელების 9 ნომერი ულჯანიშვილი გააკეთებინა დარტყმა ბეჭვაიას. დომინანტი ბოჭვაში ახვედრეს სტეფან წმინდელებმა და ახევინეს უკან, გავიდა ბურთი ხაზე, ცენტრი თავად წავიდა გიორგი წვერავა. დაიცვა რაკი აკადემიამ, გამოვიდა ბურთი ჯაღმაიძეზე, რომელიც ძალიან კარგია კონტაქტის არეში, ასევე ძალიან კარგი იყო დაცვაშიც წინა ეპიზოდში. შოთან აჭყებია, აქვთ უპირატესობა, მაინც მოახერხა შეჩერება ბატონ მეუნარგიამ. ჯერჯერობით მიიწევს წინ აკადემიას, ზურგს უკან კარგი გადაცემა. ხურცილავა, ხურცილავამ თანაგუნდელი მონახა. ბეჭვაია იყო ბურთით, რომელიც ფრთაზე დაემატა თანაგუნდელებს. ხშირია, როცა კვაჭი ფრთაზე გადადის და იქიდან ხაში ეხმარება თავის გუნდს. აქ სრულიად ლეგალური იყო ისმაილ მარსაგიშვილის თამაში, თუმცა აბრუნებს დღემდელი მატჩის ფსაჯი იმ უპირატესობას, რომელიც მიიღეს ყაზბეგის მოთამაშეებმა. ჩარჩენილი იყო და არ გადაგორების გამო კარი მიუთითეს სტუმრებმა, როგორც ჩანს შეეცდებიან სამი ქულის მოპოვებას და არ შეუტევენ ლელს. გუში შეეძლო ირლანდიას
ბევრ სიტუაციაში კარში დაერტყა იმის მაგივრად რომ შეეტია ზელანდიელებისთვის და სწორედ საბოლოო ჯამში ისე გამოჩნდა რომ სწორედ ის ჯარიმები დააკვდა რომლებიც არ დაარტყა კარში მაგრამ ბწკინვალე თამაში გამოჩნდა რაც ნახეთ ბწკინვალე თამაში იყო ათეულობით ფაზები და როგორ იცავს დაცვა 30 პლუს ფაზას ისე რომ არც ჯარიმდება დარტყმა ზუსტია არც არავის არ ქონდა პრეტენზია არც ერთ მომენტზე რომ სადმე შეიძლებოდა ჯარიმა ყოფილიყო ალბათ ვეინ ბარნსმა შესანიშნავი პერფორმანსი იყო გუშინ როგორც გუნდების ასევე სამსაჯო ბრიგადის დღესაც ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ მსგავსი სცენარი იქნება საფრანგეთისა და სამხრეთ აფრიკის მატჩი, სადაც ბენ ოკიფი არის მთავარი მსაჯი. ეხლა კი დავრჩეთ თამაში, სადაც სამი ქულა ვაშისტომა დაუშვა ციკლაურმა ტაბატაძე გარბის, თუმცა რამდენი ყაზბეგის მოთამაშია უკანა ხაში შეძლეს მის შეჩერება. ძალიან კარგად დაიცვა ტაბატაძემ რაკი, მარტო იყო სამი მოწინააღმდეგის პირისპირ. სტრაფ რაკს თამაშობენ აკადემიელები. კეკელია აქ უნდა გადაგორდეს, შეიძლებოდა ჯარიმის უპირატესობა დიდი ხნით შეიყომდა. მარცხნივ არის სივრცე. ცოტა დაგვიანდა თითქოს გადაცემა, ჰქონდათ უპირატესობა რიცხობრივი. ისევ აკადემიისა ბურთი სადღაც მეხუთე ფაზაზე მოდიან უკვე და წინ უარდებათ. კარგი შეტევა ჰქონდათ აკადემიის მოთამაშეებს, მაგრამ ხო უბრალოდ წინ დაუვარდათ ოფლოუდის დროს. დაკარგეს შანსი. როგორც ჩანს გვერდით მსაჯს რაღაც აქვს სათქმელი მთავარი მსაჯისთვის. იოსებ ჯაფარიძე უხსნის. მე მგონი ფეხების აწევა ბოჭვაში. სამწუხაროდ არ გვესმის მსაჯის ხმა. ნახოთ. მე ისევ კარში. კი ბატონო. ორი მოთამაშე არის გამოკვეთილი აკადემიის რიგებში. მორკინალებიდან გამოვარჩევდით ლუკა კეკელიას გუნდის თავს, რომელიც როგორც დაცვაში ასევე შეტევაში საკვანძო ფიგურაა ამ გუნდის და ასევე ხაზის მოთამაშე ერეკლე თათარაშვილი, ახლა სწორად ბურთთან ყოფი მოთამაშე, რომელიც მაქსიმალურად ცდილობს ათამაშოს გუნდი და წარმატებისკენ სტრაფოა გააგრძელებინოს, მაგრამ ინდივიდუალისტი 10 ნომერიც არაა. მაგრამ რთულია, როდესაც გუნდი ისე ვერ მოყვება. კარში დარტყმაც ჩვენურად გამოსდის 12-ით 6 ხდება ანგარიში. აკადემია უახლოვდება მეტოქეს. ისევ თავის შეცდომებით მიღებული ორი. ისევ და ისევ იმ გამოცდილებიდან ვისაუბროთ, რაც წინა 4 ტურში ვნახეთ. აკადემია ძირითადად უკვე პირველივე ტაიმში ეთიშებოდა ბრძოლას. აი ახლა კარგი იქნება თუ პირველ ტაიმში მაინც დარჩება გუნდი ბრძოლაში და აი ეს ბრძოლის უნარიანობას გამოაჩენს და მომდევნო თამაშებისთვის ეს მათთვის სტიმული იქნება რომ უკეთესად მოემზადონ და უკეთესად ითამაშონ. მეტად კონკურენტ უნარიანები იყვნენ. თათარაშვილის ძლიერი დარტყმული პირდაპირ არ უნდა გადავიდეს, კი რა თქმა უნდა მოედანში უნდა დატოვოს და აი აქ უშუალოდ შეცდომას იაგო გელაძე, რომელიც როგორც წესი მეორე ხაში გვინახავს ხშირად, ასევე მესამე ხაში ღლეტავის პოზიციაზე 8 ნომერზე იშვიათად. ცოტათი გადახალისებულია ყაზბეგის შემადგენლობა, გულისხმობ რომ მოთამაშეები მარკაფიდან დაწინაურებულები არიან ძირითად შემადგენლობაში. პოზიციურად ზოგი ექსპერიმენტულ პოზიციაზეა და სწორედ ამიტომაც საინტერესო იქნება მათი თამაშის ხილვა.
Burti ruan omris pehtanari, gamoitanes. Tacnia, magram, ulgiani și ulișebo, ce si că curadrevit, noi azbegi smo tamașebi, și unel dat burti. Dar ca lom sa zem, lom sa zboceauen, cea uxna burti iertert matanagundel, ma da, da, cargesa, e tot marsa ghișului, o, anu, aja mai sura zero, ma ce zlo burti sa muțla, tau ischru, șemde, azbegi scargau, sot airia, șehodra. Contractul este lobau, cu Stepan Smindele, Stromel s-a zarmat. Hurti chance, hurti chance. Și uzli, ca mu caineba. Academico Seps. Tatarașul este o pehsart, ca strogor chance, da, inaha, ca arieli si uce, magram, cu radrevi, tiho, bagașul. Nicola Șuma, Helic Samoigo, Argigada, scotelor migo, bagașul, ma spehidar, ca Romel s-a stauat, mi-o eba tunca, al alzeicers. Saba Hurtsilao. Ძალიან მახვილი კუთხეა. Საინტერესოა გაათამაშებს და სხვას გადააწოდებს თუ თავად შეეცდება გამოვიდეს 22-დან, როგორც ჩანს თავადვე გამოდის 22-დან. Შვენიერი დარტყმას გამოუვიდა მოძღრიშვილი, მოძღრიშვილი ცდილობს მოაშოროს ბურთი დარტყმის წერტილს. ხულელიძე წამოვიდა გუნდის კაპიტანი, გადაკვეთა ცენტრის ხაზი. Სტრაფი ბურთი სჭირდება. Azbeks, Zurskuan, gadacemebi, magalsi strapeshi gaqris khas kibatono bagashuls. Vegarshi gaqereben da gaitans kidev ertlelos. Martiva ditiseben im sirtseebs Azbekis motamashebi, romelis kidis jgupshi chdeba 15 metrianebshi, ukve uchirt akademiis motamashebs datsvis khazis gamagreba da amas jerjerobit kargat iqenebs Azbeki. Metat aktivuri unda iqos datsvis dros akademielebis shida katsi, romelmac is sirtseebi unda shiavsos sadats ძრებიან ყაზბეგელები სხვაგვარად უკვე გაჭრილ ხაზზე დიდ სივრცეში ბოჭვის გაკეთება თითქმის შეუძლებელია, რადგან ხაშიც კი უჭირთ ბოჭვის გაკეთება, არამც თუ უფრო გაშლილ და დიდ სივრცეში, სადაც შემტევს სრული არჩევანი აქვს რომელ მხარესაც უნდა იმხარეს წავა. Სწორედ ამიტომაც მეტი ყურადღება მართებს აკადემიას დაცვაში. Ანგარიში კი გახდა 17-6, მოძღვრიშვილი ახლა უმიზნებს კარს და ნახოთ. 19-6. ზუსტია გარდასახვა. მოძღვრიშვილს მიუხედავად არც თუ ისე დიდი ასაკისა, უდიდესი გამოცდილება უმაგრებს ზურგს, ადრეული ასაკიდან ის თამაშობს დიდაჩში და აკადემიის ღირსებას იცავდა მრავალი წლის განმავლობაში. Ერეკლე თათარაშვილი მიიღო მოძღვრიშვილმა, მანაც ფეხი დააბრუნა, შვენიერი დარტყმული გამოუვიდა მოძღვრიშვილს და როგორც ჩანს დაეცა კიდეც კიდეზე. Ძალიან კარგი დარტყმული იყო. კი, მშვენიერი დარტყმა გამოვიდა. დერეფანში მშვენივრად გაისარჩნენ აკადემიელები პირველ წუთებში, ახლა დათავისი დერეფანი დაკარგეს და მისცეს საშუალება ყაზბეგს წამოიწყონ მორიგი შეტევა. ნახოთ როგორ წარმართავენ გილა მახარაშვილის მიძალება. სწრაფად წამოდგა და მივიდა ბურთთან ციკლაური გუნდის 9 ნომერი, კარგად წაიღო ბურთი მეუნარგიამ. ვანო ბურდული ასევე ყოფილი აკადემიელი. მოძღვრიშვილი ხულელიძემ ისევ მოძღვრიშვილს გაატანა, უტევს მოძღვრიშვილი აქ ტაბატაძემ. მოახერხა ყაზბეგის შეტევის შეჩერება. თუმცა ბურთით ისევ ისინი რჩებიან. კი, მე თქვენ მე ვსაუბრობდი წინა ამ ტურში
ჩატარებულ მატჩებზე, როგორც გითხარით, ყოჩემა 14-13 დაამარცხა ბათუმი დღეს ამ თამაშამდე გამართა. Ეს დაპირისპირება გუშინ ორი თამაში იყო, სადაც ხომ არწივები 38-13 პრობლემების გარეშე დაამარცხა, ასევე აია ლელო იყო, სადაც აიამ დათმო 4 ქულით ლელოსთან თამაში, საკმაოდ დაძაბული თამაში იყო და პარასკევს გაიმართა არესის და ხარების შეხვედრა, იქ სადაც არესი იგებდა, შემდეგ ხარები და საბოლოო ჯამში ხარებმა დაამარცხა კიდევაც ქუთაისის არესი. დღეს კი ყაზბეგს აქვს ძალიან კარგი შანსი, რომ წლევანდელ გათამაშებაში უკვე მეორე გამარჯვება ჩაიწეროს და გადაასწროს ქუთაისის არეს, მიუახლოვდეს ქუთაისის აიას და დაიკავოს მე-7 ადგილი. თითქმის ყველა ჩემპიონატში, როგორც დიდაჩი, ისე პირველ ლიგაში და რეგიონულ ლიგაშიც დაძაბული სიტუაციაა. პირველ ლიგაში მაგალითად ჯერ მე-6 ტური მიმდინარეობს და კიდევ ვერ გამოიკვეთა თავარი კანდიდატი, ვინც შემდეგ წელს ითამაშებს დიდაჩი. აქ კი კიდევ ერთ ლოლს გაიტანს ყაზბეგი, კარგად აგორებული მოლის შემდეგ გელა მახარაშვილმა შეძლო ბურთის დამიწება და 24-6 ხდება ანგარიში. რა შეეხება პირველ ლიგას, იქ საინტერესო მე როგორც მივხვდი, წყალტუბოს დინოზავრები არის ერთ-ერთი ფავორიტი, რომელიც ჯერჯერობით დანაკარგების გარეშეა და ასევე ტაოც, რომელმაც ვებხვებს 31-19 მოუგო დღეს. ასევე საინტერესოა ლოკომოტივი. ხო, პრემიაც აიღო ტაო, ბონუს ქულაც მოიპოვა. ასევე საინტერესოა ლოკომოტივი, რომელიც ზედიზედ მეორე ტურია უკვე ფრეს თამაშობს, ხოლო პირველ ტურში წააგეს და კიდე გამართა არმია უმასპინძლა გორს და დათმო ის შეხვედრა 13-24, ასე რომ მთლიანად შეცვლილია პირველ ლიგაში ლიდერების ადგილები. აი ახლა ტაო და დინოზავრები იყოფენ პირველ მეორე ადგილს. თუ წყალტუბოს დინოზავრებმა დაამარცხა არმაზი დღეს 3 საათზე იწყებოდა ის თამაში, სავარაუდოდ მიმდინარეობს უკვე, ცოტა ხანში გავიგებთ კიდევაც შედეგს და თუ ეს თამაშის პროცესში მოხდა, გეტყვით აუცილებლად. ახლა კი დაუბრუნდეთ თამაშს, სადაც ყაზბეგი ნელ-ნელა ზრდის თავის უპირატესობას და ამ ყველაფერს აკეთებს პრობლემების გარეშე. ციკლაური მივიდა ბურთის გამოსატანა, ერთ დარტყმას კიდევ თუ აქ არ დაკარგეს ბურთი, კი ბატონო, მოიპოვეს უპირატესობაც, მიიღეს კეკელია, თავაწავიდა კეკელია, მაგრამ მაისურაძემ გააჩერა. რა თქმა უნდა, მე მომეჩვენა, რომ ერთი ხელი მიწაზე დადო ჯერ მახარაშვილმა, შემდეგ უკვე ამოიღო ბურთი, მაგრამ რადგანაც ჯარიმის უპირატესობა ჰქონდათ, ის ჯარიმი იმაზე აღარ დააჯარიმა, დაუბრუნა ბურთი და თათარაშვილი გადავა ეხლა აუჩი. აი ახლა არის საინტერესო, ნოდო რა შეიძლება ქონდეს მოფიქრებული აკადემიას იმისთვის, რომ გაიტანოს ლელო მწყობრი შეტევა, გამოჩნდეს ამ გუნდის ბრძოლის უნარიანობა. ბოლო კაცზე აგდებული ბურთი ჯაღმაიძე ორი ხელით იგებს. არასწორი მოწოდება იყო, თუმცა გრძელდება თამაში, რადგან ბურთი ისევ ყაზბეგის მოთამაშეებს ჩაუვარდა. კი, კარგია, რომ არ დააფიქსირამ საჯმა, რადგან ეს თამაში გარეთ უნდა იყოს ეს. რა იქ 9 ნომერიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში აჯანჯლებდა. აჰა, იმაზე დააჯარიმა. კი, მაგრამ ა თუ მაღალი ბოჭო. როგორც ჩანს, ისრით გადაყრა იყო. ამასობაში მოძღრიშვილი კარგად გავარჯიშდა აუჩი გადატანებში, მშვენიერი დარტყმა გამოუვიდა მას. შევხედოთ
ჩვენ ცხრილს, შემდეგი ტური გვიწევს იქით უქმეებზე. Და ძალიან კარგი თამაშებიც გვაქვს, სადაც არწივები და უპირისპირდება ლელოს, ბათუმი, აიას, ხვამლი, ყაზბეგს, აკადემია არის და ხარები ყოჩებს, აი ესეც ძალიან კარგი თამაში იყო. ისე კარგი შეტევა, ფეხი შეიცურა და თვითონვე ვეღარა უხტა კომფორტულად საბა ნიკოლაშვილს, თუმცა წნეხში აქცევენ მეტოქეს მასპინძლები. კი, წნეხში საიდანაც გამოსვლა ძალიან გაუჭირდება. აკადემიას ძირითადად ყულჯანიშვილი თავად დამზადებს. 10 ნომრიდან გამოდიან ხოლმე, აი ახლა შეეცდებიან 9 ნომრი, აი ახლა 10 ნომრიდან გამოდიან. უნდა დაარტყა. ჩვენ უნდა დაარტყა ფათაშორის ხურცილავამ, ხურცილავას კი არა, უფრო მაღალი დონის მოთამაშეებს უჭირთ მსგავსი სიტუაციიდან გამოსვლა. დღეს ასევე ორი ძალიან საინტერესო თამაშია დარჩენილი მსოფლიო ჩემპიონატზე, სადაც ინგლისი დაუპირისპირდება ფიჯის, ხოლო საფრანგეთი დაუპირისპირდება სამხრეთ აფრიკას. ძალიან რთული და მძიმე თამაშები იქნება. პროგნოზი ინგლისი ფიჯზე კიდე შეიძლება რაღაცის ვარაუდი, მაგრამ საფრანგეთი აფრიკა ძალიან რთული სავარაუდო თამაში. მოძღრუშულზე გავიდა ბურთი ზურგთან გადაცემა ხულელიძე. ქუშაშვილი შეიყვანა მაღალ სისწრაფეში, რომელმაც ფთაზე გადააწოდა, კიდევ ერთი გადაცემა გააკეთა სილაგაძეზე და სილაგაძე გაიტანს მორიგლელოს ყაზბეგისთვის. 39-6 ხდება ანგარიში და რთული სიტუაციიდან მოუწევს. გიორგი სვანიძე აკადემიელების 13 ნომერი ჩავარდა მთლიანად. ის თავისი სივრცე ვერ ამოავსო, ვერ დაიცვა და პრობლემების გარეშე იგებს ყაზბეგი. მათი თითქმის ყველა შეტევა ისე შედეგიანად სრულდება. გარდასახვა არაზუსტია, 39-6 რჩება ანგარიში, პირველი ტაიმის დასრულებამდე 12 წუთზე ოდნავ მეტია დარჩენილი. ერეკლე თათარაშვილი ბურთით. აბრძოლო დაარტყა, თუ არა წნეხში მაინც უნდა მოაქციონ აკადემიის მოთამაშეებმა მეტოქე, ასიც იქცევიან ციკლაური ბურთთან. ერთი დაარტყმა და აქედან წესით ფეხით გავიდოდნენ, მაგრამ ისევ კეკელია იყო, რომელმაც ამოაცალა ის ბურთი ძალიან კარგად. ყულჯანიშვილი ჯაღმაიძე მონახა გადააწოდა, აგერ კეკელია მივიდა რაქის გასამაგრებლად. ძალიან აყოვნებენ აკადემიელები თამაშს, როგორც ჩანს ჯარიმის უპირატესობაც აქვთ. კი, ჯარიმის უპირატესობითაც სარგებლობენ. ეს კიდევ ერთი ჯარიმაა. ოფსაიდის წესი დაარღვია ყაზბეგმა. კი, აუჩი უნდა გადავინენ ახლა კარში დარტყმას, რამდენად ექნება აზრი, რთული სათქმელია. თათარაშვილის ფეხი საკმაოდ კარგად გამოიყურება, კარგადაც ურტყავს. დღეს შეცდომა არ დაუშვია ყოველ შემთხვევაში. საწყისებსაც კარგად არტყავს, ბლოკს თუ ვერაცელს ისეთ დარტყმას აკეთებს, რომ წნეხში აქცევენ ეგრევე თანაგუნდელები.
შეცვლა აკადემიელების რიგებში 19 ნომრით Nicolas Tabatadze შემოვიდა, საინტერესო ვინ გავიდა მოედნიდან. Დააყენა რაკი აკადემიამ, მოვლი რაკ აკადემიამ. Magram გაიჭედება დიდი ალბათობით აქ ბურთი, რადგან ვერცეთი გუნდი ვერ ახერხებს აქედან გამოტანას კი. Ჩაიხურა და თავისუფალი მიიღო ყაზბეგმა. Am situația și smarti od muahir, că stau uistați. Moți grușul mă dar ca pe hișors. Șoenierii dar cum am avut, dar moți grușul zgada uida metocis na heorz de centri schasada. Atmetrian scoate în hașori se cneva de repani Kazbex. Aici avem ahal șeteos. Pirul rikshi unda moigon dereba. Kushin ise dasruda Irlandiis iseti qvelaze mtsvave otsneba soplyotasis iragmi. Ra sitqvi. Ho upro metia saqiro vidre. Arts gaumartlat ragats mkhri ro shevkhedot pirdapiri 17 okes. Iar gaumart. Magram tu ginda soplyo championoba. Ეგეთ მეტოქეს უნდა მოუგო ზელანდიას გარდა იმისა რომ ძალიან კარგ რაკს თამაშობს ზელანდია და ეს სახელი წნეხს გადებს რაღაც ხრივ და თან ირლანდიას სულ ჰქონდა ამისი კომპლექსი თუმცა მათი ბოლო ვიზიტი სამხრეთულ ტურნეზე წარმატებული გამოდგა 3-დან 2 შეხვედრის მოგება მოახერხეს რაც ისტორიაში პირველად თუ კარგად დავაკვირდებით გუშინდელ თამაშ თითქმის უშეცდომოდ ითამაშეს ზელანდიელებმა თითქმის უშეცდომოდ ითამაშეს ზელანდიელებმა ყველა ასპექტში ძალიან კარგად გამოიყურებდნენ კონტაქტის არეში ბოჭებს აკეთებდნენ შესანიშნავ ბოჭებს იქ სადაც ირლანდიას უნდა აეღო უპირატესობა და სტრაფი ბურთი უნდა ქონოდა სწორედ იქუნელებდა ზელანდია და სწორედ ამიტომაც ვერ იგზნო ირლანდიამ კომფორტულად თავი რაღაც გადაწყვეტილებებში შეცდომები დაუშვეს და აი ის რომ ირლანდია თავისი გადაწყვეტილებების თითქმის რაღაც 90% და 95% ზუსტია და ყველაფერი ისე მითის როგორც მათ უნდათ გუშინ ზელანდიამ ჩაუშალა გეგმები მთლიანად სამხრეთელებმა ჯერჯერობით 2-დან 2 მოიგეს ნახოთ დღეს რა სიზავენ აი საფრანგეთი სამხრეთ აფრიკა კი თან საინტერესო იყო ის რომ ზელანდია ირლანდიაზე საჯის ფაქტორი გამორიცხულია ბევრ სტატიას თუ აზრს მოусმინე სადაც სადაც საუბრობენ იმაზე რომ საფრანგეთისა და აფრიკის შეხვედრაში მსაჯი მაინც მიუდგება საფრანგეთს და მოაგებინებს და აი ესეთი აზრები ვრცელდება ნახოთ რამდენად გამართლდება ეს აზრი გუშინ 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 არანაირი მიდგომა არ იყო იქაც არგენტინა მაჯობა ბოლოში უელს და გატეხა უბრალოდ საჯის ფაქტორი გა უბრალოდ გასაწევია გვერდზე და მთლიანად უკვე გუნდებზე უნდა გაკეთდეს აქცენტი თუ როგორ ითამაშეს კარგად წამოიღო საბა ნიკოლაშვილმა ბურთი ფეხი დაუტყეს შაშულმა ფეხი დაარტყა სადაც ცარიელი ზონა იყო თუმცა ხურცილავამ დააბრუნა თავის ხრივ ფეხი კარგი დარტყმა გამოუვიდა კიდევ ერთხელ რომელიც საკმაოდ დამაჯერებელია ფეხით თამაშის დროს. როგორც ხურცილავა, ასევე თათარაშვილი. მოიგეს ორი ხელით ვაჟა მაისურაძეზე მოძღრუშვილი. ვატომე უნარგიას დაარტყმევინა, რომელსაც ამოაცალეს ბურთი და ჩაუვარდა კეკელიას. ყველგან კეკელია ჯერჯერობით. დაინახა სივრცე და თავად შეუტია წვერავამ. ამოაგდო თათარაშვილი, თათარაშვილმა უნდა შეინახოს აქ უკვე ბურთი. ყულჯანიშვილი ისევ კეკელია. დახმარება სჭირდება, კი ბატონო გადაყრა დროულია ყულჯანიშვილი. მორკინალებზე მივიდა ისევ დარტყმა თემო ლომსაძე.
Argat mușa obs academia magram datsva muaherkha da dalagda sakmaot kargat da vnakhot ai akhla ekneba tu ara upiratesoba akademias kidev erti offloadi isev tsoerava upiratesobitats sargeblobnen da vinakhet ik gaishvira kheli matchis tavarma sajma kekelia ki magram mzgavsi kontaktebi zalyan aqovnebs shetevis temps sigrmeshi tabatadeze gaketebuli pasi Hoi, tatarașul mașii a fost tot aburtida. Da, e garga tempi. Gaiț, mindaraki, marți, nimuna gașaloni, mistuis romno. Șeution, spagorat, marți, un gașle, șem, șem, sadi, upralot, un gașele, boli, corat, gând, traumire, boli, motamașe, hipac, knisic. Ar uiți ram de nat, tamașist SB statuit mohta. Mi-isrom, vaja mai suratim. Ertertertia Academie, ia cât harit gadu mohdu, arastorim hridan, nicorak și șesuli, nahot ras, moi picreben Academie levi. Arși urcau statarașului. Iogurt au gunișnet, dar cu italian ucirs. Academia s-a insulat de lilui bizda de bas, amitom maximal urat aflașeț de bian titoli metokis nahevar zega da sla jarimit. Agnișnon. Stat scrit. Tschrach de vangarișii. Stiglo vom opa, lota mașii uprodă uprometi cu la noi bon. Logic uriera, toma țara. Tau și mizani, iau cu samuțați. Dacine în tamaș. Rom... Adreda idnen, tam tmulze bevrat adreda auidnen, motamașevi, tatarașulit, tatarașulit, șueni urat gamodis. Aia se tim, tatme bi, zalien karga, tauti tam ușave buli, umbralot aios, droulat harisik. Vaja mai sura de ram de nihani, dga pehse, gadi spurt, nozgrușuli, zurcugan gada cema, da, knie da tauat auidan Nicolașuli. Agrzele psi se uținslas, și unde gmouți, așa ceva, tabat azei, oburce, arăt șasul magramul, era moiul. Cicla urma, gada, atodam, cacit azei, cacit azei, insula șezloda, isel cicla urma, mozuri și uli, ucan, mai se da inaha. Și ui da odsta orși mai surace, arăt am rebie, isel spurti, si se urogon, spoci, au ida de repanși, e terti, gamorce. Ahlam, am gonit, rapatuna, gașalon, ubralot, margenam, hares, da. Zalian didi sirtsebi gamochteva da asets aris ratkma unda. Kushashvili ma gadatsema unda gaaketos tu tavat tsava. Tavadve tsavida Kushashvili da zalian akhlos ari uke lelos dadebastan da. Bravo Kushashvilis. Solo reidi shemoktaoza os. Ki nu ai mokle analizi imisa rats xteba pirlo taimshi akademielebi. Rodesat, șevitrove bulebiarian, ahloși, amosul, șemteveps, mainci, eren, radgan, orierze, midian, magalitat, sirsebi, ședevit, naklebia, da, amdros, aherheben, șemteveps, ședevas, magram, rugurski, tamași, șleba, sirse, și ertierze, da, sași, zalian, moi coceleben, zalian, ak ertierze, chiar orierze, vegașet, les, Kushashvilis. Și cele bada stori de amit omat. Gaita Nazalian, argile lui Kushashvili, mai eski Nicolașvili, romelit șeț teba, ozda te cusmet am de gazardo, stau și gundis monagari, aset teba, mem goni bolo, gata mașeba, da, ai am gata mașebi smeri, da, am tau de bagi de bat, ce ni se hodra, ce ni se hodri spinuli taimi.
Ereklie Tatarashvilimă da artva sațqisi. Ise u kargi dartma gamovida mas muasro datvis khazma chakhurva. Qazbegma daaqena moli romelits cherjerobit kargat modis daixmanen akhlo tanagundelebi agrzelebs tsinsvlas. Burtisa da esa saintereso akontroleben gamochnda. Audmen titkmis centris khazamde Maharashvilimma igrzno საფრთხე ბურთის ჩახურვის და ეგრევე წავიდა მიწაზე ციკლაურმა მორკინალებს და არტყმევინა მე უნარგია. კი ახლა მოკლე დარტყმებით შეეცდებიან მოახერხონ წინსვლა და გადავიდნენ მეტოქის ნახევარზე. სიღრმეები მოძღრიშვილი ძალიან კარგად ათამაშებენ. კარგი გადაცემა ნიკოლაშვილის, შემდეგ თათარაშვილმა ითამაშა საინტერესოდ, გაატანა თანაგუნდელს, რომელსაც ბოჭავენ. Მოძღრუშულმა ამოუგდო ხულელიძეს, ხულელიძეს დახმარება სჭირდება ახლა საფრთხეა ბურთის დაკარგვის არა. სწრაფად იწმინდება რაკი მოკლეზე შეუტიეს ნიკოლაშვილმა გაატანა ხუშაშვილს, ხუშაშვილმა ფეხი ვეღარ დაარტყა, წინ თამაში იყო ეს. ამით შეიძლება დასრულდეს კვირას. კი და მე მგონი დამთავრდა კიდევაც პირველი ტაიმი 36-9 ყაზბეგი ძალიან კომფორტულად ამარცხებს აკადემიას. შევისვენოთ 10-20 წუთი და დაგიბრუნდებით. დროებით.